დღეს ქართული მედია ჯგუფის მოწვევით ჩვენ ჩავერთეთ ხარდაჭერის პროექტში, რომელიც ფარგლებშიც ძალიან მოკლე დროში გვექნება ამოცანა, რომ გავიგოთ რა არის კიბერუსაფრთხოება და ცოტა უფრო მეტი შევძლოთ. ეს ადგილი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თავის დატვირთვით, იმიტომ რომ ის საფრთხეები, რასაც ჩვენ უპირისპირდებით და ის გამოწვევები, რაც ყოველდღიურობაში ხდება, ყველაზე მეტად იგრძნობა სწორედ აქ ადგილზე და ვფიქრობ, რომ იმ ინსტრუმენტების, იმ ცოდნის და ხედვის გაზიარება პირველ რიგში სწორედ მოწყვეტ ადგილებში უნდა მოხდეს. ძალიან საინტერესო გუნდი დაგხვდა ადგილზე გარკვეული გამოცდილებით. ეს შეიძლება ვთქვათ, რომ ორმხრივი ტრანზაქცია იყო, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჩვენ უზიარებით ჩვენს გამოცდილებას და ცოდნას, მაგრამ არანაკლებ საინტერესოა ის გამოცდილება, რაც ადგილზე სხვადასხვა წარმომადგენლები გვიზიარებენ. ვფიქრობთ, რომ ჰიბრიდული ომის პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების მომზადება და განსაკუთრებით კონკრეტული ნიშური სფეროების გადამზადება, რათა თუ მოხდება მომავალში ესკალაცია კიდევ მოვლენების, ჩვენ მზად ვიყოთ შესაბამისი პასუხით დახვდეთ, როგორც საზოგადოება.